რუსთავის საგანმანათლებლო სისტემა მორიგ სკანდალში ეხვევა. სკოლებში 90-იანი წლები და შევარდნაძის დრო ბრუნდება. აცხადებს მშობელი და მე-18 საჯარო სკოლის ადმინისტრაციისგან პასუხს ითხოვს. თუ რატომ ავალდებულობენ პედაგოგები მშობლებს საკლასო ოთახების მოსაწესრიგებლად ფული შეაგროვონ. მეორე კლასელი მოსწავლის მშობელი ამბობს, რომ კლასის დამრიგებელმა მშობლებს 15-15 ლარი შეგროვება მოსთხოვა, რათა კლასში კარები შეცვლილიყო. მშობლებმა თანხა ხელოსნის მომსახურება ში გადაიხადეს. მოსწავლის მამა ამბობს, რომ მსგავს ფაქტებს სკოლაში ხშირად აქვს ადგილი. რეალურია თუ არა ეგრეთ წოდებული ფონდის ფული სკოლებში და რა კომენტარს აკეთებს რუსთავის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელი თამარ ხეჩიკაშვილი მშობლებისთვის ფულის გამოძალვასთან დაკავშირებით. ნახეთ სიუჟეტი. ფულს თხოვენ რა, ისეთ ფულებს თხოვენ, რომ შევარნაძის დროს დავდიოდი იმაში სკოლაში და მიარმაბარებდნენ მას ეს ფულებს და ეხლა რომელ საუკუნეში ვართ, აღარ გავიგე უკვე. მე-18 საჯარო სკოლის მეორე კლასის მოსწავლის მშობელი ამბობს, რომ მისი შვილის კლასის დამრიგებელი მშობლებს ფულს ძალავს და კლასში ინფრასტრუქტურა მშობლების მიერ გაწეული ხარჯებით ეწყობა. მშობელი ბოლო შემთხვევას იხსენებს, როდესაც მისი შვილის კლასში იძულებული გახდნენ 15-15 ლარი შეეგროვებინათ, რათა საკლასო ოთახში კარების დასამონტაჟებლად ხელოსნის მომსახურება გადაეხადათ. 15 ლარს თხოვენ ეხლა ამჟამად რა, უკვე მიიტანეს. მეც მიიტანე 15 ლარს. მე მოვიტანე და დავხიე იმან თვალწინ, არ გადამიხდია რა, იმან თვალწინ დავხიე. არ დირექტორთან შევედი და დირექტორი გახდა საჭირო 15 ლარის შეგროვება. ბავშვებს ისეთი კლასები აქვთ, რომ ქონდათ. რომ კარებიდან სიცივე შედიოდა, ქარი შედიოდა, რავი, ტვერი შედიოდა. და დავალეს მშობლებს, რომ მოეგროვებინათ ეს. და კი, კლასის დამრიგებელი ვინც არის, ეს ჩემი შვილის კლასში და შეიძლება სხვა კლასების დამრიგებლებიც აბარებენ, ეგ კიდე გასარკვევია. დიმიტრი ქურდაძე ამბობს, რომ დღეს სკოლებში 90-იანი წლების მავნე პრაქტიკა ბრუნდება და ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც მისი შვილის კლასში ფული გროვდება. მშობელი ამბობს, რომ პირველ კლასში მათ ფარდების დასაკიდებლად ააგროვეს თანხა. თითქმის ყოველ თვურად აგროვებენ ფულს საპირფარეშოებში ჰიგიენის საშუალებების საყიდლად და მსგავსი ფაქტების გამო ის იძულებულია საკუთარი შვილი სხვა სკოლაში გადაიყვანოს, თუმცა დარწმუნებული არ არის, რომ სხვა სკოლებში ანალოგიური შემთხვევები არ ხდება. მეორე კლასშია და მანამდეც იყო ესეთი შემთხვევა. კი, რომ მივიდა სკოლაში, ფარდა დააკიდებინეს კლასში. ფული ააგრეფინეს მშობლებს, ფარდა მიიტანეს, დაკიდეს. ისე ცოცხი მიიტანეს, დაკიდეს. რავი, ჩვენი ხარჯებით გიწევთ საკლასო ოთახების მოწესრიგება? კი ბატონო, კი ბატონო. ჩვენი ხარჯებით, ჩვენ უნდა ავყრიფოთ ფული, იატაკი რო შევღებოთ. იატაკი რო გავაკეთოთ და ლამინატის დაგებაზეც იყო საუბარი, რომ ჩვენ უნდა აგვეკრიფა ფული და ლამინატი უნდა დაგვეკო, 15 ლარი უნდა უხადო და 5 ლარი უნდა უხადო ტუალეტის ქაღალდი რო იყიდონ სკოლაში, რომ ბავშვი ტუალეტში რო შევიდეს. ესეთი შემთხვევები ანუ სისტემატურად ხდება? ორი წელია. ეს არის სიცრუე უბრალოდ ზაფხულში. დამრიგებელმა მომმართა სკოლას, ჰქონდა მეორე კორპუსი და იმ კორპუსიდან კარებები ჰქონდა და მშობლებმა გამოთქვეს სურვილი, რომ ჩვენი ძალებით კარებს შევცვლითო. ფაქტს, რომ მეორე კლასში კარები ნამდვილად შეიცვალა, ადასტურებს სკოლის დირექტორი, თუმცა ამბობს, რომ ეს მშობლების სურვილით მოხდა და აღნიშნულში დარღვევას ვერ ხედავს. პარალელურად დირექტორი აცხადებს, რომ ფაქტს დისციპლინარული კომიტეტი შეისწავლის. გაუგებარია, თუ კი დარღვევა არ არსებობს, რატომ ხდება საჭირო საკითხში დისციპლინარული კომიტეტის ჩართვა? ანუ ეს კარები რეალურად ნამდვილად შეიცვალა მშობლების ფულით? ფულით ეხა მე მითხეს საკუთარი ძალები და ამ ფაქტის შესახებ ვუთხარი მშობლებს, ამ ადამიანს, რომ მოემართა ოფიციალურად ჩემთვის, მე მოვიძიებ საქმე შესაბამისად და ოფიციალურად დაუბრუნებდი პასუხს. ამისათვის სკოლაში არსებობს დისციპლინური კომიტეტი სამეორე საბჭო, კიდევ ერთხელ განმარტა, რომ ამის შესახებ დირექტორი არიღებს ერთპიროვნულ გადაწყვეტილებას, არსებობს საბჭოები და მიმართა მე შესაბამის საბჭოს და მოიკვლევა საქმე. მე-18 საჯარო სკოლის სკანდალთან დაკავშირებით ინფორმაცია არ აქვს რუსთავის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელს, თუმცა ამბობს, რომ მსგავსი შემთხვევების დროს მშობელმა დირექტორს ან დისციპლინარულ კომიტეტს უნდა მიმართოს. თამარ ხეჩიკაშვილის თქმით, სკოლას აქვს შესაბამისი ფინანსური ვაუჩერი, რათა კლასებში ისეთი საკითხები გადაიჭრას, როგორიც ინფრასტრუქტურული პრობლემებია. ხეჩიკაშვილის ამ კომენტარს თუ გავითვალისწინებთ, გაუგებარია მაშინ, რატომ ხდება აუცილებელი დამატებითი თანხების მშობლების ჯიბიდან მობილიზება. სკოლას აქვს ვაუჩერი, რომლის საშუალებითაც შეუძლია, გარდა იმის, რომ რაც სკოლისთვის არის საჭირო, გააკეთოს ასევე
ფიაფარდები იქნება ერთო სარემონტო სამუშაოები, ეკონომიური შემოსავლებიც აქვს სკოლას ხშირ შემთხვევაში და შეიძლება ეს თანხებიც გამოიყენონ, ყოველად დაუშვებელია მშობელს რამე მოსთხოვონ. Თუ ასეთი ფაქტები ფიქსირდება, მშობელი ვალდებულია მიმართოს სკოლის დირექციას. Დღევანდელი ფაქტი კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ქალაქში განათლების სისტემა სრულ კრიზისშია და რომ სკოლებში პრობლემები ნამდვილად არსებობს. რუსთავის საჯარო სკოლებში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით ტევე4-მა ჯერ კიდევ 11 ოქტომბერს მოამზადა გადაცემა, თუმცა ამ გადაცემას ქვემო ქართლის რესურს ცენტრების წარმომადგენლებმა რუსთავის რესურს ცენტრის ხელმძღვანელის თამარ ხეჩიკაშვილის ორგანიზებით ბოიკოტი გამოუცხადეს. Აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ჩვენ ყველა რესპონდენტს შევთავაზეთ მანქანის უზრუნველყოფა, თუმცა გადაცემის ჩაშლის შეთანხმება არცერთმა დაარღვია. Წალკის რესურს ცენტრის უფროსის გარდა, რომელმაც განაცხადა, რომ კოლეგებს ვერ აწყენინებდა და თუ ქალბატონი თამარ ხეჩიკაშვილი მოვიდოდა გადაცემაში, თავადაც მიიღებდა მონაწილეობას. ჩვენ არაერთი მცდელობის მიუხედავად ახლა თქვენ ხედავთ ნახევრად ცარიელ სტუდიას. Დღეს კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ რუსთავის სკოლებში სისტემა მოშლილია, პრობლემები სახეზეა და გასაგები ხდება, თუ რატომ არ სურდა რუსთავის რესურს ცენტრის ხელმძღვანელს გადაცემაში მონაწილეობის მიღება და რატომ გადაიბირა რეგიონის სხვა წარმომადგენლებიც ღია ეთერში მონაწილეობის არ მიღების აღთქმა დაედოთ. ქალბატონ თამარ, ჩვენ ინფორმაციით სხვა სკოლებშიც არის მსგავსი პრობლემა, რაზეც მშობლები ღიად საუბრისგან თავს იკავებენ. სწორედ ამაზე სასაუბროდ გვინდოდა თქვენი მოწვევაც გადაცემაში, რომელზეც თქვენ უარი განაცხადეთ და უფრო მეტიც, როგორც სხვა რესურს ცენტრის წარმომადგენლებმა დაგვიდასტურეს პირად საუბრებში, თქვენ დააორგანიზეთ ეს, რომ არ მოსულიყვნენ რესურს ცენტრის წარმომადგენლები ჩვენთან გადაცემაში. სწორედ ამ პრობლემებზე გვინდოდა ჩვენ იქ საუბარი და გამოვიდა ისე, რომ თქვენ თავი არიდეთ ამ პრობლემებზე საუბარს, თუმცა დღესაც დადასტურდა, რომ ეს პრობლემები რეალურად არსებობს ხომ სკოლებში. Კარგით, მოდი დავიწყოთ მაშინ საუბარი იქიდან, რამდენად ხელეწიფება ერთი რაიონის რესურს ცენტრს, რომ თავის კოლეგებს უთხრას, სადმე მიბრძანდნენ თუ არ მიბრძანდნენ. ეს ჩემს კომპეტენციაში ნამდვილად არ შედის არანაირად. ჩემი კოლეგები ზუსტად იგივე ვალდებულებით არიან აღჭურვილი, როგორც რუსთავის რესურს ცენტრის ხელმძღვანელი. ისინი თავად წყვეტენ, როგორ უნდა მოიქცნენ და ცოტა მიმაჩნია, რომ თუ კი თქვენ ამას აცხადებთ, ეს ნიშნავს იმას, რომ პირველ რიგში მათ უნდა ჰკითხოთ, მართლა რესურს ცენტრის რუსთავის ეს ცენტრისმა დაავალდებულა თუ არა. ეს ეს რომ უხერხული იყო კოლეგებთან, ნაწილი არ მიდიოდა და უბრალოდ ისინიც ვეღარ მოახერხებდნენ მისვლას, იმიტომ რომ უხერხული ვითარებდნენ. გასაგებია, მაგრამ ამ შემთხვევაში რუსთავის რესურს ცენტრი რატო? თქვენ გადაცემაში არ მოსულის ერთ-ერთ მოტივად ასევე ასახელებდით იმას, რომ როცა შემოგთავაზეთ უკვე, რომ გადაცემაში მოსულიყავით, თქვენთვის სასურველ დროს ან ჩანაწერი გაკეთებული იყო, თქვენ თქვით, რომ სამუშაო საათები იყო და ვერ მოხვიდეთ, თუმცა ვრცელდება ინფორმაცია, რომ თქვენ პარალელურად მუშაობთ გარდაბნის საჯარო სკოლაშიც. ამას როგორ ახერხებთ ორი სამსახურის ერთად შეთავსებას? სრულდება მაქვს პედაგოგიური მოღვაწეობა განვახორციელო, როგორც საჯარო სამართლის იურიდიულმა პირმა, და მაქვს გარდაბნის მეოთხე საჯარო სკოლაში 8 საათი, როგორც სპეციალისტ ბიოლოგს. და ამ დროს სამუშაო საათებში აქ ვერ ახერხებთ ფიზიკურად? საათებში გავდივარ და ვბრუნდები უკან. ჩვენი ინფორმაციით მე18 საჯარო სკოლა ერთადერთი არ არის, სადაც კლასების მოწესრიგება მშობლების ჯიბეებიდან ამოღებული ფულით ხდება. ჩვენი ინფორმაციით ეგრეთ წოდებული ფონდის ფული ქალაქის სკოლებში ბოლო წლებშიც აპრობირებულია და ეს იმდენად ჩვეული პრაქტიკაა, რომ ხშირად მშობლებმაც არიციან, რომ სკოლის ადმინისტრაცია ან კონკრეტული პედაგოგი მშობლებისგან ფულის აგროვებით კანონს არღვევს.